27 ianuarie წმინდა ნინოს გარდაცვალების დღეა და ამ დღეს საქართველოში ნინოობა აღინიშნება. კაბადოკიელი ქალწული წმინდა ნინო დიდმოწამე გიორგის ახლო ნათესავად ეკუთვნოდა. Იგი რომის მხედართმთავრის ზებულონისა და იერუსალიმის პატრიარქის იუბენალის დის სოსანას ერთადერთი ასული იყო. Როდესაც ნინოს 12 წელი შეუსრულდა, იგი აღსაზრდელად მოხუც ქალს სარა ნიაფორს მისცეს. Ის ქრისტიანულად ზრდიდა ნინოს უამბობდა მაცხოვრის წმინდა ცხოვრებასა და წამების ამბავს. Სარასაგან გაიგო ნინო მისიც თუ როგორ მოხდა ქრისტეს კვართი წარმართა ქვეყანაში საქართველოში. Ამ დღიდან იგი გულმხურვალედ ევედრებოდა ყოვლად წმინდა ღვთისმშობელს, რომ საქართველოს ნახვისა და იმპერანგის თაყვანისცემის ღირსი გაეხადა, რომელიც მაცხოვარს თავად ღვთისმშობელმა მოუგზოვა. Ყოვლადწმინდა ქალწულმა შეისმინა ნინოს ვედრება და სიზმარში გამოეცხადა და უთხრა: „წადი ჩემს წილხვედ საქართველოში, იქადაგე იქ სახარება უფლისა იესო ქრისტესი, მოიპოვე მისგან მადლი და მე შენი მფარველი ვიქნები.“ ცხეთაში თავის სადგომში სალოცავად აღუმართავს ვაზის ნასხლავისაგან გაკეთებული ჯვარი. ცხეთაში მისვლიდან მეექვსე წელს ნინომ ქართლის დედოფალი გააქრისტიანა, ხოლო შემდეგ მეფე მირიანი და სამეფო ოჯახის სხვა წევრები. წმინდა ნინოს სამისიონერო მოღვაწეობა ქართლის სამეფოს სხვა კუთხეებშიც განუგრძია. წმინდა ნინოს მადლით, ჩვენ ვიცით და მისი ლოცვით შეიმუსრა კერპები ცხეთას და წმინდა ნინო შეუდგა ჭეშმარიტი სარწმუნოების ქადაგებას და სასწაულის შემდეგ, რომელიც აღესრულა ნანა დედოფალზე, რომელიც მძიმე სნეულებაში იმყოფებოდა და განკურნა, მოინათლა დედოფალიც, აღიარა ჭეშმარიტი ღმერთი და ყოველივე ამის მხედველი მირიან მეფე განეწყო ტრულად და ბოროტად, ესე რომ ვთქვათ, იმ ადამიანების მიმართ, ვინც ჭეშმარიტი ღმერთს აღიარებდა, ვინც შეინანა, ვინც მოინათლა, მათ შორის მისი მეუღლის ნანა დედოფლის წინააღმდეგ და განზრახული ჰქონდა, რომ მათზე შური ეძია, მაგრამ ერთმა სასწაულმა, რომელიც აღესრულა თხოთის მთაზე ნადირობის ჟამს და რომელიც კარგად ვიცით ყველა, დაბნელდა მზე და შეევედრა მირიან მეფე, რომ წმინდა ნინო ვის არ შეევედრა, მაგრამ ხსნა არ საიდან ჩანდა და ბოლოს შეევედრა წმინდა ნინოს ღმერთო შემეძიე, განმინათლებე და მოეგო ის ქოს, მართლაც გაუნათდა, განათდა, მოვიდა ნათელი და მოეგო გონს, იწამა ჭეშმარიტი ღმერთი და ჩავიდა მცხეთაში და დაიწყო უკვე აღშენება მრავალი ეკლესიისა და სამლოცველოისა, მთელი მისი სახლები მოინათლა და ვიცით ჩვენ, რომ მირიანისა და ნანა დედოფლის მოღვაწეობის ჟამს და პერიოდში სწორედ სახელმწიფო რელიგიად ჩაეყარა საფუძველი და გამოცხადა ჭეშმარიტი მართმადებელი სარწმუნოება საქართველოში. დღეს არის დიდი დღესასწაული, წმინდა ნინოს ხსენების დღე, საქართველოს მფარველის, ქართველი ხალხის გამანათლებელის და ღმერთმა ყველას შეეძიოს მასზე წმინდა სახელი და დიდება. გილოცავთ დღევანდელ დღეს წმინდა ნინოს, მთელ საქართველოს, სრულიად საქართველოს, თავის ყველა ქართველ ერს. ღმერთმა მრავალს დაასრულოს, იკეთეს სიხარულის, მშვიდობა, სიწყნარე ქონებოდეს, მადლი მოგვიმრავლეს ყველას, გაძლიერებას უსურვებს ყველას. ღმერთმა გაგიტენოთ ყველას, მშვიდობა ყოფილიყეს, ბედნიერება ამ ქვეყანას, მათ ყველა ნინოს ულოცავთ და ესწროს მრავალსა სიხარულით და გახარებული. ვილოცავთ ყველას, რაც წმინდა ნინოს დღესასწაულს და ღმერთმა დალოცვეს ჩვენიერი, რომ ჩვენიერი წმინდა ნინოს შემოგზანებით განაცხდა და ეს დიდი სიყვარული წმინდა ნინოსა და საწმინდოებისა ჩვენ ერთს არავის არ დაეწყებინოს, არ დაეკარგოს და უფრო გაძლიერებული იყოს. წმინდა ნინოს სურვილისამებრ მისი გარდაცვალების შემდეგ პატიოსანი გვამი ბოდბეში დაფლეს. შემდგომ მის საფლავზე მირიან მეფემ წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ააგო. ღებულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში ნინოობის დღესასწაულზე საზეიმო ღვთისმსახურება მამა გაბრიელმა აღავლინა.